Amagi anu aktivur mokhalaketa adgilobrivi gaertianebis chamoqalibeba dasrulda. Akhali proekti ajaris sopris meurneobis saministros ekutnis da igi miznat soplat sameurneo mimartulebebis ganvitarebas, akhali modelebis chamoqalibebas da fermerta aktivur chartulobas isakhavs. Gaertianebis miznebi samokmedo mimartulebebi da gegmebi dges saministrom da fermerta gaertianebebis tamjdomarebma pirvel samushao shekhvedraze ganikhiles. Rogorc shekhvedraze monatsileebma aghnishnes mtavari samushao produktsiis realizatsiis kutkhita shesasrulebeli, tumtsa aseve mishnelovania produktsi ხარის ხობრივი განსაზღვრა. Პროგრამის განხორციელება 2016 წელს დაიწყო. ამ დროისთვის 5 მუნიციპალიტეტში 45 გაერთიანებაა შექმნილი, რომლებშიც 677 ადამიანია გაერთიანებული. პროგრამის ბიუჯეტი 74000 ლარს შეადგენს. Ამაგების შექმნის პროცესი მიმდინარეობს 4 თვის განმავლობაში. ჩვენ დავაფინანსეთ ეს პროგრამა, მას ახორციელებდა არასამთავრობო ორგანიზაცია. ჩვენ ვაკეთებდით, ჩვენ ვიყავით ამ პროცესისაგან აბსოლუტურად დისტანცირებული, იმისათვის რომ არ ყოფილიყო რაიმე ტიპის ზეგავლენა საჯარო სტრუქტურებიდან და დღეს გვაქვს პირველი დღე, როდესაც ასევე ვივარებთ უკვე ანგარის არასამთავრობო ორგანიზაციისაგან შესრულებული სამუშაოს შესახებ და ვიცით, რომ დღეს უკვე ყველა ეს ამაგი არის შექმნილი და დაფუძნებული. საზოგადოება არის მოლოდინში იმ თვალსაზრისით, რომ ყინული დაეძრა და რაღაც აგრარულ სექტორს წაადგება ამ მიმართულებით. რამდენად იქნება მზაობა ხელისუფლების არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მობილიზაცია საზოგადოების არის ძალიან მნიშვნელოვანი და ისინი მზად არიან, რომ საქმე გაკეთდეს და რეალურად ამ სექტორს რაღაცა ეშველოს. ჩვენ ესე ვთქვათ, ლოჯისტიკის მიმართულებით ვიყავით ჩართული, ანუ აღნიშნული ტენდერის საშუალებით ჩვენ განვახორციელეთ ამაგების თავიდან მობილიზატორების შერჩევა, ანკეტების საფუძველზე აქტიური მოქალაქეების გამოვლენა და შემდგომ დაფუძნება. დღეს არის ანგარიში აღნიშნულთან დაკავშირებით.